პირველი საუკუნის ეკლესიაში იყო ებრაელებიც და ქრისტიანებიც. Ერთად იყვნენ, ერთად აღნიშნავდნენ დღესასწაულებს, ფესახს, შავუოთს, შაბათს. Da, იყო ერთად იყვნენ ეს. Ამას ქრისტიანულ ისტორია გვასწავლის ჩვენ. Მეორე ადგილი, რომელიც მე დღეს მინდა წაგიკითხოთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი, ჩემო კარგებო, ეს არის დავით ხამელეხის თეჰილიმი. Ივრითულ თეჰილიმში ეს არის 122 თეჰილიმი, ხოლო ქართულ ტრადიციულ ქრისტიანულ ბიბლიებში ეს არის 121 ფსალმუნი. Da, ძალიან მნიშვნელოვანი რამეს გვაცნობს ჩვენ დავითი და ამას მე მინდა რომ ყურადღება მიაქციოთ. Იმოცეთ იერუსალიმის მშვიდობისათვის და უზრუნველოდ იყვნენ შენი მოყვარულები. Ივრითულად ასეა: შაულ შლომ იერუსალაიმ, ისლეაუ ოჰავაიხ. შაულ ძალიან საინტერესო სიტყვა. შაულ ეს მარტო ლოცვა არ არის. შალუ ეს არის თხოვნა, რაც შენ გულს პირად გინდა. Ანუ ფაქტიურად დავით ხამელეხი ჩვენ გვამცნობს, ანუ დავით მეფე ჩვენ გვეუბნება, რომ სთხოვეთო მთელი სული და გულით გამოსთხოვეთ იერუსალიმის მშვიდობა. რადგანაც იერუსალიმის მშვიდობა ეს არის მაშიახის მეფობა და ეს არის მსოფლიოში მშვიდობა. Ჩვენ ვასწავლის იუდაიზმიც და ქრისტიანობაც, სანამ მაშიახი არ მოვა, მანამდე დედამიწაზე მშვიდობა არ იქნება და ზუსტად დავით ხამელეხი ამბობს, ერთადერთი მშვიდობის გარანტია იერუსალიმში ეს არის მაშიახის მეფობა. Და ზუსტად მაშიახის მეფობა არის მშვიდობა ჩემო კარგებო, მთელი მსოფლიოსათვის. Და უყურეთ როგორ წერს მერე დავითი მეშვიდე მუხში: მშვიდობა იყოს შენს კედლებში და უსაფრთხოება შენს ციხესიმაგრეებში. ჩემი ძმებისა და მეგობრების გამო ვამბობ, მშვიდობა შენდა. ძალიან მაგარ სიტყვებს ამბობს დავითი. ჩემი ძმებში იგულისხმება იუდეველები, ისრაელიანელები, ხოლო მეგობრებში იგულისხმება სხვა ერები, ადამიანები, მორწმუნეები, ჩემო კარგებო, ვისაც უყვარს ისრაელი და იერუსალიმზე გული უძღერს. მათ გამო ვამბობ, დავითი ამბობს. მათ გამოვა მშვიდობა შენ და შალომ ალეხემ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვებია ჩემო კარგებო, წინასწარმეტყველური სიტყვებია. ამ ფსალმუნების წარმოთქმის შემდეგ 3000 წელია გასული ზუსტად და ამ ეს სიტყვები არ კარგავს აქტუალურობას. მშვიდობა შენ და უფლის ჩვენი ღმერთის სახლის გამო გისურვებ შენ სიკეთეს. უფლის ჩვენი ღმერთის სახლის გამო ეს ყველა მივიცით, რომ ჩემო კარგებო, ბეით ჰამიკდაში, რომელიც ააშენა მეფე შლომომ, ანუ იგივე მეფე სოლომონმა ააშენა იერუსალიმში. და ჰამიკდაშის და ტაძრის ფუნქცია რა იყო? ტაძარში იყო უფლის თანდასწრება, შეხინა იყო უფლის თანდასწრება. გამჩენის შეხინა იყო, ანუ სამყოფელი იყო. ტაძარი ეს არის ადგილი, სადაც იმყოფებოდა გამჩენი. Და მაშიახი, რომელიც მოვა, მასაც ექნება სამყოფელი, იგივე ზეციური იერუსალიმი, რომელიც ჩამოვა მაშიახის დროს. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ჩემო კარგებო. ამის გამო ამბობს დავით ხამელეხი, რომ გამოსთხოვეთო, თხოვეთო, ვეევედრეთო. Da. Sul male ekhlakhans 28 mayis, anu igive 28 iar ikneba Yerushalayimis dghe iom Yerushalayim da minda qola teliz Israels tel Ibrael samqaros miulotso es usatuo unishnalovanes dghe Yerushalayimi esaris qola katsobriobis imedi da shukura da minda usulom shvidoba იერუსალიმ, შაულ შლომო იერუსალიმ, ისლეაუ ოჰავაიხ. შალომ ალეხემ იერუსალიმ.